ახალგაზრდული თვითმმართველობის სკოლაში თვითმმართველობის თემაზე ტრენინგები გრძელდება. Ტრენინგი ამჯერად გორის ჯგუფს ჩაუტარდა. Ორგანიზატორთა განცხადებით მათი მიზანია მონაწილეებმა მიიღონ ინფორმაცია თუ როგორ მუშაობს ადგილობრივი თვითმმართველობა, როგორია მისი შიდა სტრუქტურა და წესდება. Გადამზადებული ახალგაზრდები მონაწილეობას საკრებულოს ორგანოების მუშაობაში მიიღებენ. Training-ი ტარდება ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციებზე, მათი ორგანოების საქმიანობაზე. Training-ის მიზანია ის, რომ გადამზადებული იქნენ ახალგაზრდები, რომლებიც აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ საკრებულოს ორგანოების მუშაობაში, ჩართულები იქნებიან როგორც აქტიური მოქალაქეები ჩვენი ქვეყნისა და მონაწილეობას მიიღებენ ყველა იმ საკითხების განხილვაში, რომელიც დაყენებული იქნება საკრებულოს წინაშე. Ჩვენი პროექტი მიზნად ისახავს, რომ ჩვენ დავეხმაროთ ამ ახალგაზრდებს, შევასწავლოთ თვითმმართველობის კომპეტენციები, მათი ორგანოების მუშაობა და შესაბამისად მონაწილეობა მივაღებინოთ შემდეგ საკრებულოს ორგანოების მუშაობაში. ეს ტრენინგი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს, როდესაც ჩატარებულია ეს თვითმმართველობის რეფორმა და საჭირო ამ რეფორმაში მოსახლეობის აქტიური ჩართვა, რაც სამწუხაროდ დღესდღეობით არ არის. ეს ტრენინგი კერძოდ კიდევ მიზნად ისახავს მოსახლეობის ინფორმირებას, თუ როგორ უნდა ჩართოს თვითმმართველობის მუშაობაში და ხელს შეუწყობს უშუალოდ თვითმმართველობის საქმიანობაში ამა თუ იმ კონკრეტული პიროვნების ჩართვას და რაც ყველაზე მთავარია, ხელს შეუწყობს თვითმმართველობის სისტემა იყოს უფრო ეფექტური. Რაც მიგვაჩნია, რომ დღეისდღეობით და რეფორმის ყველაზე მისაღები მხარე არის ეს, რომ თვითმმართველობა ძალიან გააქტიურდეს და მიიღოს მანის სახე, რაც პროექტის და უბრალოდ რეფორმის ავტორებს სურდათ. ტრენინგის მონაწილეობა სიმულაციურ სავარჯიშოებში გააკეთეს იმიტირებული საკრებულოს ხდომა, სადაც სხვადასხვა კუთხით განიხილეს საკრებულოსთან თანამშრომლობის წესები. გორის თვითმმართველობის სკოლის შემდეგ ტრენინგები კასპის და ქარელის ჯგუფებსაც ჩაუტარდებათ.